Ilam Shvidobisa, Sakartvelo, daubrundit. Shvidobiani dilat kven, daubrundit da tan kargi temit. Brundebit, imitom rom. Kargi da saqirboroto temit, tan megobrebo. Ez informatsia qvelaze auchilebot gamogvadgeba metartsmnebuli var. Moklet samsakhureobrevi sakmianoba da chveni kargi tu tsudi ganqoba khasiati khshirat albat tkvens dametakhmebit rom pirdapir kavshershia chvens uprostan khemzqveneltan samsakhurshi radgan ადამიანების უმრავლესობა დროის დიდ ნაწილს სწორედ სამსახურში ვატარებთ და თან სწორედ ამ ადამიანების ხელშია გარკვეულწილად ჩვენი პროფესიული საქმიანობაც მომავალი და დღეს ალბათ ბევრი თქვენგანი გაავლებს პარალელს საკუთარ უფროსთან მას შემდეგ რაც ანზო როდეშარია გვეთყვის ვინ როგორი ხელმძღვანელია ზოდიაქოს ნიშნის მიხედვით. Ილამშვიდობის. Პირველ რიგში უნდა აღვნიშნოთ ის რომ ყველა უფროსი მართალია, სწორია. Imis da mi-o credeva, ovul twist, rogori, zodiacul, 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 შესაბამისად, სხვადასხვა სფეროში, სხვადასხვა, ასე ვთქვათ, კომპანიებში, მიმართულებებში, სხვადასხვა უფროსები, უფრო ეფექტურები არიან და ესეთი არის, მაგალითად, ვერძი, რომელიც ბუნებრივად არის ლიდერი, ასე ვთქვათ, წინამძღოლი, ეფექტური არის თავისი, ასე ვთქვათ, უფროსობის მიმართულებით, იმიტომ რომ აქვს ეს იმპულსური ენერგია, იძლევა დავალებებს და შემდეგ ეს ემოციური ბალანსი შეუძლია რომ შეინარჩუნოს მაგრამ ეს არ გამოდგება ისეთ მიმართულებაში, სადაც ესეთი ინტენსიური, ნელი ტემპით უნდა შესრულდეს რაღაცა მიმართულება. Თან აქვე, როდესაც მიუყვებით ზოდიაქოს ნიშნის ქვეშ დაბადებულებს, კარგი იქნება თუ მაყურებელს მივცემთ რჩევას, აი რა უნდა გავითვალისწინოთ მათთან ურთიერთობაში. Ძალიან საინტერესო და როგორი შეიძლება იყოს სტრატეგია. Სტრატეგია ვერთთან ურთიერთობის არის ის, რომ პირველ რიგში არ უნდა გააღიზიანო და იცოდე რომ მისი პირველადი იმპულსი სწორად სწრაფად უნდა იყოს აღქმული. Მას არ უყვარს, როცა შენ ვერ ხვდები იმას, რაც მას უნდა რომ იმ წუთას მიხვდე. Აი თვალებით უნდა უყურო რომ თვალებში უნდა შესციცინო როგორც იტყვია. Ისწავლო მისი ენა, ისწავლო მისი მასთან კომუნიკაცია, იმიტომ რომ ის კომუნიცირებს შენთან სპეციალური ტექნიკით. შენგან რაღაცას ელოდება და ის მოლოდინი სწრაფად უნდა გაუმართლო. Თუ ვერთთან ეფექტური ხარ, სხარტი ხარ, სწრაფი ხარ, ასრულებ იმას რაც მას უნდა კომფორტული, ესე ვთქვა, თანამშრომელი ხარ მისთვის. Მაინც ცეცხლის ეკი ეს ნიშანი. Ძალიან კარგი. შემდეგზე გადავიდეთ. Შვილდოსნებს, ცეცხლის ნიშნებს მიუყვეთ. Იცით რა არის, რომ შვილდოსანი არის ერთ-ერთი ყველაზე კარგი ლიდერი, თუ გვაქვს ჩვენ რამესტი აზრი, ფილოსოფია, მიმართულება, რაღაცას ვემსახურებით, გეგმავს ღონისძიებას, ანუ მას ჭირდება იდეა, რომლისთვისაც ასრულებს თავის აი ამ ფუნქციას, ხდება ლიდერი და უფროსი. Შესაბამისად, იცით როგორი რაღაცა არის, მან უნდა დაინახოს, რომ ყველა თანაბრად არის ჩართული, შეუძლია ყველა დასაჯოს იმისთვის, რომ ერთი არ მუშაობს. ყველასთან იყოს ნეგატიურ დამოკიდებულებას, თუ ხედავს, რომ რაღაცა მას აკლია. ამიტომაც ჩვენ უნდა ვიზრუნოთ მის ხასიათზე, რომ მან არ დაკარგოს ეს ტონუსი, იმიტომ რომ მერე ჩვენს დაგვარგავს. ცოტა რთულად. ხო, ცოტა რთული ამბები ყოფილა. Რა თქმა უნდა, მაგრამ იდეალურად ასრულებენ თავს მასზე დაკისრებულ მოვალეობას. Შეეხება ლომებს. Ლომები არიან ერთ-ერთი სტატისტიკურად უფროსობა და ეს თქვათ აი ამ სტატუსის მქონე ადამიანები ყველაზე ხშირად არიან ლომის ზოდიაქოს ქვეშ დაბადებული ადამიანები და გამოხატვა მათი მზრუნველობა, ყურადღება, დეტალიზაცია, მათი პროფესიონალიზმი, აი ის უნარები, რომელიც მათ აქვთ, ერთის მხრივ ეხმარება რომ შეკრან ის, რაც მათ უნდა, გამოუვიდეთ ის პროფესიონალურ ასპექტში, რაც მათ ეკუთვნის. Ლომის მთავარი პრობლემა არის ის, როცა მის პროფესიას ცდება, როცა მის ჩარჩოებს ცდება და გამოდის და თანამშრომლის ოჯახის წევრი, თანამშრომლის მეგობარი, ანუ უფრო მეტი ხდება ვიდრე უფროსი და ამ შემთხვევაში და უჩნდება თვითონაც მოლოდინი და აი როცა უკვე ეს მოლოდინი აღარ მართლდება, მერე უკვე ექნება მას პრობლემა, იმიტომ რომ ლომ შეუძლია გული მოქცეს, მაგრამ შენგანაც ითხოვს რომ მთლიანად ჩაბარდე.
უფროსები, რომელსაც არასდროს არ დაავიწყდება არც ერთი თანამშრომლის, ზეთ მიცემული დავალება არც ერთ თანამშრომლის დაბადების დღე, მისი საჭიროება, ანუ ყველაფერი მის ცნობიერებაში არის გაწერილი. მაგრამ ეს არის ის ნიშანი, რომელიც გაპატიებს და მე ერთიანად მოგწოს პასუხს ყველაფერს. ხო, ამიტომაც კურო ზღიმილი ყოველთვის არ არის ზღიმილი, ეს არის გაფრთხილება. ამიტომაც უნდა ვუფრთხილდეთ მას და უნდა ვიცოდეთ, რომ ის ყველაფერს ხედავს და ინიშნავს. ამიტომაც მასთან კარგი ურთიერთობის გარდა პროფესიონალიზმია საჭირო. რა კარგი ეს პრევენცია რა დღეს რაღაცა ბევრი ადამიანისთვის იქნება. თუ მომს ერთგულებით სამსახურში თავს შევანარჩუნებინებთ, კუროს იგივეს ვერა. ამიტომაც იქ პროფესიონალიზმი აუცილებელია. ქალწულის უფროსები არიან ძალიან საფრთხის შემცველები. ისინი ყოველთვის ეძებენ ნაკლს, ყოველთვის ეძებენ პრობლემას, მათ უნდათ რომ ყველაფერი იყოს იდეალურად, ამიტომაც ყოველთვის ეძებენ სად არის პრობლემა. ეს არის მათი ცუდთვისება, ამიტომ რომ აი ეს პოზიტივი აღნიშნა, დამსახურება, ჯილდო, მათ უჭირთ ხოლმე, რომ ამ შემთხვევაში თავის თანამშრომლებს მისცენ, თუ გაითვალისწინებენ, იქნება ძალიან კარგი, რომ აი ხანდახან პოზიტიური მიმართულებებიც უნდა შეაფასოთ. მათთან ურთიერთობაში მთავარი არის, რომ არ შეუშალო ხელი და არ გახდე ის შავი წერტილი, რომელიც აი ამ მომენტში პრობლემას ქმნის. იმიტომ რომ ისინი ეცდებიან მაქსიმალურად გიჩვენონ, რომ შენ პრობლემა ხარ. გადავიდეთ შემდეგ. ხოლო თუ არ ყოფილი მხარებისთან ახლა ცუდი. ასევე კლასიკურად და განვითარებულად არიან ყველაზე თუთი უფროსები სტატისტიკურად, საჯარო მოხელეები. ერთ-ერთს გარეთ უნებოდი, რომ ცოტა ხისტები არიან. ხისტები არიან, ესენი არიან ის ადამიანები, ვინც გრძელ ვარდაში, მაგრამ თავიანთი უფროსობა, თავიანთი მოქმედება, მოქნილობა შეუძლია გათვალონ რაღაცა წლების მანძილზე და ეტაპობრივად აი ესე შეასრულონ მათზე დაკისრებული მოვალეობა და არავის არ აპატიებენ იმას, რომ აი ეს პატარა მცდელობა იყოს აი ამ გასახულ მიზანს და მომთხოვნი გადაუქვირთ. ეს მიზანი სწორია, არასწორია, ეს ტექნოლოგია სწორია, არასწორია, მნიშვნელობა არა, დასახულია უკვე მიზანი და უნდა შესრულდეს. ხო, მათ უყვართ ბედნიერება, მათ უყვართ სისწორე, დავალების შესრულება, მაგრამ ზუსტად აი ამითი შეულეთ, რომ ჩვენ ეს თქვა გაგვიმწერონ ხოლმე ცხოვრება. აი მაგალითად თუ ისწვლის, რომ შენ დაწინაურდა ახალთანამდეობაზე ორი წლის სტაჟის შემდეგ, როგორი კარგი თანამშრომელიც არ უნდა იყო, აი ამ ჩარჩოს არ გასწრება, ხო, წესებს. ამიტომაც ყველაზე მეტად უჭირთ ხოლმე თხის რქასთან ურთიერთობა კოლეგებს, მაგრამ არა მიწის ნიშნებს. მოდი ჩვენ ესე გავაკეთოთ, რომ შემდეგი ზოდიაქოს ნიშნები უკვე ჩვენი წყლის და ჰაერისტიკია შემდეგისთვის გადავდოთ. ეხლა ზოგადი წესები რომ გავაკეთოთ, ძალიან მნიშვნელოვანია თანამშრომლების სწორად შერჩევა და ასე ვთქვათ დაკომპლექტება, იმიტომ რომ ყველა ორგანიზაცია მის თანამშრომლებს დაბადების თარიღით შერჩეული თანამშრომლებზე არის პასუხისმგებელი, იმიტომ რომ შეიძლება ერთმა თანამშრომელმა დაღუპოს მთელი კომპანია, მოიტანოს წარუმატებლობა და ადამიანებს აქვთ ესეთი კოდები, როცა ხდებიან წარუმატებლები წარუმატებლობის მომტანი კომპანიისთვის და პირიქით წარუმატების მომტანი. არის სპეციალური კოდები, რომელიც დაბადების თარიღში არსებობს. თუ ესეთი თანამშრომელი შეხვდა ჩვენი ჩაძირული კომპანია, შეიძლება უცებ გამდიდრდეს, აყვავდეს და წარმატება შემოიტანოს და პირიქით, რა თქმა უნდა, ეს თქვით ყველაზე აწყობილი ამ კოდის გამოთვლა შესაძლებელია. როგორ? ეს კოდის გამოთვლა. კი, შეიძლება და ჩვენ შეგვიძლია ვასწავლოთ. არ გამოატულებინა. ვასწავლოთ ყველაფერი. როგორ შეიძლება ჩვენს გამოთვლით ერთში ხო? აზერ, მადლობა უნდა გიცხრათ და უკვე შემდეგ ეტაპზე ვისაუბრებთ წყლის და ჰაერის ნიშნებზე. კარგი, კურიერის დროა და ჩვენც დავბრუნდებით შემდეგ.